უკრაინაში კონფლიქტმა გამოიწვია არა მხოლოდ უთანხმოება ნატოს ქვეყნებს შორის, არამედ ალიანსის წევრების ამბანაკად გაყო. ამის შესახებ ბრიტანული გაზეთი Sunday Times იწერს. გამოცემა ნატოს შემადგენლობაში შემავალ ამბანაკს ქორებს, მტრედებს და სირაქლემებს უწოდებს. ქორის ქვეყნები არიან ალიანსის ის წევრები, რომლებიც თვლიან, რომ უკრაინისთვის აუცილებელია დონბასის და ყირიმის დაბრუნება. ასევე მათი აზრით, რუსეთს ისეთი დარტყმა უნდა მიაყენონ, რომ მათ ვეღარ შეძლოს იგივე საფრთხე შეუქმნას მეზობელ ქვეყნებს. გამოცემის ცნობით, ტრედის ქვეყნები ცდილობენ უკრაინა-რუსეთ შორის მშვიდობის დამყარებას. ეს ის ქვეყნებია, რომლებიც ფიქრობენ, რომ რუსეთი იმ პოზიციას უნდა დაუბრუნდეს, რომელზეც 24 თებერვლამდე იყო. ამ კონტექსტში გაზეთი ციტირებს ერთ-ერთი სკანდინავიური ქვეყნის ოფიციალური პირის განცხადებას, რომელიც ამბობს, რომ ასეთი გარიგება სამართლიანი არა, მაგრამ პრაქტიკული იქნება. Sunday Times-ის სირაქლემის სახელწოდებით იმ ქვეყნებს მოიხსენიებს, რომლებიც მეტ ყურადღებას შიდა პრობლემებზე ამახვილებენ. ეს ქვეყნები მხარს უჭერენ ალიანსის მიერ შედგენილ დოკუმენტებს, მაგრამ უფრო მეტად ეძებენ ისეთ გზებს, სადაც მინიმალურ წინააღმდეგობას შეხვდებიან. გაზეთმა სირაქლემას ქვეყნების ჯგუფში სამხრეთ ევროპის ქვეყნები შეიყვანა. Sunday Times-ი თვლის, რომ ნატოს ქვეყნებში შეთანხმების არარსებობა მრავალი თვალსაზრისით იყო ისეთი იდეის წარუმატებლობის მიზეზი, როგორიცაა ნატოს ჯარების მცირე კონტინგენტის განლაგება დასავლეთ უკრაინის ქალაქებში ფრონტის ხაზიდან მოშორებით სარაკეტო დარტყმების შესაჩერებლად. ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ოფიციალურმა წარმომადგენელმა ჩაო ლიჯიანმა თავის Twitter გვერდზე ამერიკის შეერთებულ შტატებს რიტორიკული კითხვა დაუსვა სხვადასხვა ქვეყნებში მათი სამხედრო ბაზების რაოდენობის შესახებ. და ვინ უქმნის მსოფლიოს რეალურ საფრთხეს, დაწერა ჩაო ლიჯიანმა. მან ასევე აღნიშნა, რომ შეერთებულ შტატებს მინიმუმ 80 ქვეყანაში დაახლოებით 750 ბაზა აქვთ. ასევე 173,000 სამხედრო მოსამსახურე ყავთ 159 სახელმწიფოში. ჩაო ლიჯიანის ამ სტატუსს ბევრმა კომენტატორმა მხარი დაუჭირა. შეერთებულ შტატებს სურს უკრაინაში ჰქონდეს ბაზები და სწორედ ამიტომ გამწვავდა კონფლიქტი უკრაინა-რუსეთ შორის. და ახლა მსოფლიოს მხოლოდ ამერიკა, ბრიტანეთი და ევროკავშირი ემუქრება, წერენ ქსელის მომხმარებლები. უკრაინის სასარგებლოდ რუსული აქტივების კონფისკაცია სახიფათო პრეცედენტ შექმნის. ამის შესახებ შვეიცარიის პრეზიდენტმა იგნაციო კასისმა განაცხადა. მისი თქმით, ადამიანის საკუთრების უფლება ფუნდამენტური უფლებაა. ჩვენ ყველაზე მეტად ყურადღება უნდა მივაქციოთ ფუნდამენტურ უფლებებს, რადგან ახლა ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ გადაწყვეტილება, რომელიც უკრაინისთვის იდეალური იქნება, მაგრამ ჩვენ ვქნით შესაძლებლობას, რომ იგივე გადაწყვეტილება მივიღოთ უამრავ სხვა შემთხვევაში, თქვა კასისმა. ამის შესახებ მან უკრაინის აღდგენის შესახებ საერთაშორისო კონფერენციაზე განაცხადა, რომელიც შვეიცარიის ქალაქ ლუგანოში გაიმართა. მან საკუთრების უფლებას ფუნდამენტური უფლება უწოდა და ხაზგასმით აღნიშნა, რომ სახელმწიფოებმა უნდა დაიცვან მოქალაქეები ძალისმიერი მეთოდებისაგან. ასევე კასისმა აღნიშნა, რომ აქტივების კონფისკაცია საჭიროებს შესაბამის საკანონმდებლო ბაზას, რომელიც ევროპის ქვეყნების უმეტესობას არ გააჩნია. 4 ივლისს ლუგანოში გამართულ უკრაინის აღდგენის კონფერენციაზე უკრაინის პრემიერ-მინისტრმა დენი შმიგალმა განაცხადა, რომ უკრაინის აღდგენის გეგმისთვის 750 მილიარდი დოლარი სჭირდებათ და რომლის დაფინანსების წყარო რუსი ოლიგარქებისთვის ჩამორთმეული აქტივები უნდა იყოს. მედიის ცნობით, დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვისა და ფინანსთა მინისტრებმა ბორის ჯონსონთან თანამშრომლობაზე უარი განაცხადეს და თანამდებობა დატოვეს. ჯანდაცვის უწყების უკვე ყოფილმა ხელმძღვანელმა საჯიდ ჯავიდმა განაცხადა, რომ მან მთავრობის ხელმძღვანელის ნდობა დაკარგა. რაც შეეხება ფინანსთა მინისტრს რიში სუნაკს, მისი თქმით, ბრიტანეთის საზოგადოება მთავრობისგან უფრო სწორ, კომპეტენტურ და სერიოზულ მუშაობას ელოდება. ამერიკის ყოფილმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ამერიკელებს დამოუკიდებლობის დღე მიულოცა და აღნიშნა, რომ ამერიკაში ახლა სიტუაცია კარგი არ არის. ვიცი, რომ ახლა სიტუაცია ჩვენი ქვეყნისთვის კარგი არაა. ყველაზე დიდი ომი ევროპაში, 6-თვიანი ინფლაცია, ენერგორესურსებზე ყველაზე დიდი ფასები, რაც კი ოდესმე ყოფილა. გილოცავთ 4 ივლისს, არინერვიულოთ, ამერიკას კვლავ დიდებულს გავხდი და გახსოვდეთ, მე რომ პრეზიდენტი ვყოფილიყავი, ეს ყველაფერი არ მოხდებოდა, აღნიშნა ტრამპმა.